საკუთრებაში არსებული ქონების განკერძოება საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ დაიწყო. ამ პროცესებში ყოველთვის ჰქონდა მნიშვნელოვანი როლი იმას თუ რამდენად იყავი დაახლოებული კონკრეტულ თანამდებობის პირებთან და პრივატიზაციის პროცესში ძირითადად არა თავისუფალი ბარისა და თანასწორი კონკურენციის პირობებში, არამედ სახელმწიფოსთან დაახლოებული კონკრეტული მაღალჩინოსნების ხუსტურებზე მიმდინარეობდა ხშირ შემთხვევაში. ხელისუფლების ცვლილების პარალელურად ყოველთვის არსებობდა იმედი, რომ ბანკიერი პრაქტიკა შეიცვლებოდა. ბოლოს გავრცელებული ინფორმაციით, წყალდუბოში მდებარე სანატორიუმებს ბიძინა ივანიშვილი შეიძენს და აღადგენს. ალექსანდრა აროშულთან ერთად შეაფასებს საქართველოში 90-იანი წლებიდან მოყოლებული, როგორი იყო პრივატიზაციის პრაქტიკა და რამდენად დაცულია რიგითი მოქალაქეების ინტერესები, უბრალო მოკვდავების ინტერესები. ალექსანდრა, პირდაპირ ეთერშია ჩვენთან. საღამოშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დავსაუბრობთ ამ თემაზე, როგორც ჩვენ შესავალში თქვით, ეს ამბავი არის, ასეც საზოგადოება ძალიან ხშირად საუბრობდა და ამბობდა ამ მანკიერი პრაქტიკის შესახებ. მოკლე ისტორიული ექსკურსი ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს, რა ახასიათებდა 90-იანების პრივატიზებას, როგორ დაიწყო ეს პროცესი და ვთქვათ, როგორ მიმდინარეობდა იმ წლებში და დღემდე როგორ მოვიდა. საღამოშვიდობის, დიდი მადლობა, ამ დაწებული ვითარების ფონზე მაინც საუბრობთ ასეთ თემებზე, რომლებიც ძირითადად მივიწყებულია ხოლმე, ხო? ესე პრივატიზაციაზე ნაკლებად მიდის ჩვენთან საუბარი, იმიტომ რომ ეს გამოცხადებულია რაღაცა ერთგვარ ესეთ პოზიტიურ მოვლენად და რაღაცა ჩვენი ეკონომიკური გუნდის ერთი მიმართულებაც არის, ხო? და პრინციპში ეს თქვენ რაც ახსენეთ, ხო, რომ ეს 90-იანებში ეს და ზოგადად პრივატიზაციის ისტორია საქართველოში ძალიან უკავშირდება, ასე ვთქვათ, აი ამ ქონების თანამდებობის ბორდად გამოყენებას, მეღთამეობას, აი ამ რაღაცა 90-იანებისთვის დამახასიათებელ კლანურობას და ასე შემდეგ. ანუ ეს გადანაწილება სახელმწიფო საკუთრების არ მომხდარა სამართლიანად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ჩვენ ხმამეს მის უკაცრავად, რაღაცა და პროდიუსერებს ხო გაასწოროთ და ჩემი ხმა გაიგონოთ. ამიტომ რომ როცა საუბრობთ, გესმის ჩემი ალექსანდრე? როცა საუბრობთ 90-იანების პრივატიზებაზე, აქვე მინდა რომ შეეხოთ თანამედროვე პრივატიზებასაც, იმიტომ რომ ხშირად არის საუბარი იმაზე, რომ მართალია მეთოდები შეიცვალა, თუმცა თავისი სულისკვეთებით პრივატიზაცია დიდად არ განსხვავდება თანამედროვე იმ 90-იანების წლების, ეგრეთ წოდებული პრიხვატჩიკობის ფორმისგან დიდად არ განსხვავდება. სივილური ფორმით შეიძლება. კი, იგივე გრძელდება გავრცელებული აზრით. ნამდვილად და ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანი ის არის, რომ საქართველოს კონტექსტი, გარდა იმისა, რომ ზოგადად პოსტსაბჭოთა ქვეყნებში პრივატიზაციის საკითხი არის ძალიან სპეციფიური, იმიტომ რომ ფაქტობრივად, ხო, პრივატიზაციასაც ხო აქ თავისი გლობალური ისტორია, მაგრამ ფაქტობრივად ასეთი ტიპის პრივატიზაცია, რაც ეკონომიკის სტრუქტურულ ტრანსფორმაციასთან ერთად ხდება, იქამდე არ უნახავს, ხო, ასე მასობრივად დაუშვათ მსოფლიოს და ამიტომაც არის ეს პრივატიზაცია, აი აქ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ეს თიხაში ექსპერიმენტი. მაგრამ საქართველოში ისიც მნიშვნელოვანია, რომ არ მომხდარა, ასე ვთქვათ, ჯანსაღი ფორმებით პრივატიზაცია და არსებობს პრივატიზაციის სხვადასხვა ფორმები. ჩვენ ახლა პრინციპში დღეს უკვე საუბრობთ იმ ფორმაზე პრივატიზაციის, რომელიც აი აგრესიული სრულმასშტაბიანი პრივატიზაციაა, ხო, და პრინციპში ჩვენ 2003 წლიდან ვართ აი ამ რეჟიმში, 2003 წლიდან ჩვენი ეკონომიკის განვითარების ერთ-ერთი მიმართულება, თქვა, გამოცხადებული ეს აგრესიული სრულმასშტაბიანი პრივატიზაცია, რაც გულისხმობს მთელი აი ამ პრივატიზაციის პროცესის დაჩქარებას და ბოლომდე მიყვანას, ხო? მაგრამ იმისთვის აი ეს ნარატივი, ეს რაღაცა პრივატიზაცია როგორც პოზიტიური მოვლენა, ცოტათი ეჭვის ქვეშ დავაყენა, თავცებელია რომ ვისაუბროთ სოციალურ უთანასწორობაზე, ხო? და მიუხედავად იმისა, რომ ამაზე დიდად საუბარი არ მიდის, ზოგადად ეკონომიკური უთანასწორობა და საშემოსავლო უთანასწორობა ძალიან დაკავშირებულია პრივატიზაციასთან, იმიტომ რომ პრივატიზაცია თავის თავში უკვე აი ნეოლიბერალური პრივატიზაცია, ხო, რაც დაუშვათ მეოცე საუკუნის ბოლოდან იწყება, თავის თავში გულისხმობს სწორედ ისეთ სფეროებში შეღწევას და ისეთ სფეროების, ასე ვთქვათ, ისეთ სფეროებში საბაზრო პრინციპის შეტანას. ანუ ეს არ არის მხოლოდ საკუთრების ფორმის ცვლილება რა, ეს არ არის მხოლოდ მფლობელის ცვლილება, ასე ვთქვათ, აი ესეთი სივრცეების, ობიექტების თუ საწარმოების შინაარსი და ფუნქცია იცვლება და ამის ძალიან კარგი მაგალითია თუნდაც საჯარო სივრცე ან ჯანდაცვა და ასევე სხვა სფეროები, ხო, რაც დაკავშირებულია ადამიანების ფუნდამენტურ. ალექსანდრე, საინტერესოა, ეს სახელმწიფო სერვისი ვერ იქნება.
გამოიყენება. ეხა ის სახელმწიფო სამკუთხედის განკერძოება, ჩვენ ასე დავიწყეთ საუბარი, თქო რა პირობებით უნდა მოხდეს და რაზეც თქვენ საუბრობთ, რადგან ეს არის სახელმწიფო ქონება და ის თქვა ამ პროცესებში ადამიანების თანასწორობის დაცვას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. აი რა პირობებით უნდა მოხდეს სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ქონების პრივატიზება, ისე რომ ეს მიმართული იყოს თითოეული მოქალაქის კეთილდღეობის ამაღლებას. კი ბატონო, მადლობა ამ შეკითხვისთვის. პრინციპში იმისთვის, რომ ამ კითხვას პასუხი გავცეთ, მე ორი სიტყვით იმასაც უნდა შევეხოთ, თუ როგორ მოხდა, ხო? ჩვენ ვიცით, რომ ამ სახელმწიფო ქონების აღწერაც კი არ ჩატარებულა თავის დროზე და დღემდე აი ამ ინვენტარიზაციის პროცესში ძალიან ბევრი რამ არის დაკარგული და აღურიცხავი და ეს პრივატიზაცია, როგორც თქვენ თქვით, ასევე ეს დატაცების და რაღაცა ესეთი ეკონომიკურ დანაშაულებებთან ასოცირდება, ხო? იმისთვის აი ამ პრივატიზაციის პროცესს, რასაც ჩვენ პრინციპში გვერდს ვერ ავუვლიდით, იმიტომ რომ რაღაცნაირად ამ სტრუქტურული ტრანსფორმაციის პროცესში ეს ქონება, ეს მთლიანად ეს სისტემა უნდა გადაწყობილიყო. მაგრამ ის, რაც შეგვეძლო გაგვითვალისწინა, ბინადავშოთ, რაც სხვა პოსტსაბჭოთა ქვეყნებმა გაითვალისწინეს, არის ის, რომ არსებობს დაუშვათ პრივატიზაციის ისეთი ფორმებიც, რომლებიც გულით და სხვა შორის ძალიან გავრცელებულია ეს დასავლეთში, ხო? განვითარებულ ეკონომიკებში, საბაზრო ეკონომიკებში, ისეთი ფორმები, რომლებიც გულისხმობს დაუშვათ რომითი კოლექტივების მიერ შესყიდვას, ან ნაწილის აქციების ნაწილის ფლობას სახელმწიფოს მიერ და დაუშვათ კერძო ოპერატორების ან კერძო ფლობელებისთვის დაწესებას თამაშის წესების, ხო, როგორიც არის დაუშვათ ფასის ზრდის შეზღუდვა, ან როდესაც სახელმწიფო თავად გეგმავს და მხოლოდ სერვისის განკერძებას აკეთებს, ხო? და იმისთვის, რომ აი კარგად წარმოვიდგინოთ, რომ აი ესეთი მექანიზმები რამდენად მნიშვნელოვანია, ისიც უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ არ სუსტად განვითარებული საბაზრო ეკონომიკა და სუსტად განვითარებულ კაპიტალისტურ ქვეყნებს ახასიათებს, ესე იგი, როგორც ფართო უმუშევრობა, მასობრივი უმუშევრობა, ასევე სიკვდილიანობა, სიღარიბე, ზოგადად ეს სოციალური მოწყვლადობა და სწორედ ამიტომ არის, რომ აი თუნდაც ჩვენ ვსაუბრობთ ხოლმე ხო შრომის ინსპექციაზე და გონია რომ დაშოთ აი მხოლოდ ეს გამოასწორებდა აი ამ ტრაგიკულ შემთხვევებს, ეს უბრალოდ მაგალითი, მაგრამ თვალსაჩინო მაგალითია. აი ახაც ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ როდესაც აი ამ წმინდა საბაზრო და წმინდა საბაზრო გზით, ესე თქვა, განკერძოებას არავითარი შემსხვდავი მექანიზმები არ გააჩნია, ხო? არავითარი, ასე თქვა, რეგულირების მექანიზმები არ მუშაობს, რადგან ეს მოწყვლადია სოციალური გარემო, სუსტია ინსტიტუტები. იქ, რა თქმა უნდა, მოგებაზე ორიენტირებული საწარმო ან ობიექტი აუცილებლად მიმართულია იმისკენ, რომ შრომის მაქსიმალური დაზოგვის ხარჯზე მიიღოს მაქსიმალურად პროდუქტიული და მაქსიმალურად დიდი მოგება და ეს შრომის დაზოგვა გულისხმობს ისე მაქსიმალურად ათვისებას სამუშაო ძალის, როგორც არის მისი სიცოცხლის ათვისებაც, ხო? აი სწორედ აი ესეთი ძალიან ესეთი მაგალითია, ხო, რომ თუ აი ამას რაღაც არ დაუპირისპირდა, ეს არის პირდაპირ, ასე ვთქვათ, შეგცევადი პრაქტიკა. ასევე არის ჯანდაცვის შემთხვევაში. ნუ ჯანდაცვის სფერო ძალიან საინტერესო თემაა პრინციპში, იმიტომ რომ 99% კერძო საკუთრებაშია გადასული. უბრალოდ სხვა მიმართულებით მინდა წავიყვანო საუბარი, იმიტომ რომ უშუალოდ პრივატიზების თემაზე ვსაუბრობ, ჯანდაცვის პოლიტიკა ცოტა ძალიან შორს წაგვიყვანს და ამდენი დრო არა გვაქვს დღევანდელ გადაცემაში. აი ბიძი ბოლოს რაც გავრცელდა ინფორმაცია, იყო რომ ბიძინა ივანიშვილი იყიდის ფაქტობრივად ძალიან წყალტუბოს, ხო? ნუ ყველა სანდოლებს იყიდის, აღადგენს, მერე იაფად გავყიდიო ინვესტორებზე, თუ რაღაც ესეთი მოაყოლა ამ ბავმა. ჩვენ ნახეთ ფაქტობრივად სიმაღლის და მიხედვით მთელი სამთავრობო კაბინეტი და პარლამენტი, რომელიც საუბრობდა, რომ აი ბიძინა ივანიშვილი უპრეცედენტო პროექტს ახორციელებს წყალტუბოს განვითარებისთვისო. შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ გავლენების გამოყენებით ისარგებლებს ვიღაც, ამ შემთხვევაში ერთი ოლიგარქი და ხელში ჩაიგდებს სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ მართლა უნიკალურ კურორტს და იმისთვის, რომ ასეთი ფაქტებისაგან თავი დავიზღიოთ, რა უნდა გამოვასწოროთ, რა დათქმები უნდა ჩავწეროთ მათ შორის კანონმდებლობაში, რომ ვიღაცამ ლარად არიყიდოს ბათუმის ბულვარი და არ ჩაგვიდგას მეორე ხუთი ცათამბჯენი, იმიტომ რომ მისია, იმიტომ რომ თუ მართლა მისია და ამ პირობით აქვს ნაყიდი, მე წავა და სასამართლოში მოგვიგებს დავას. აი რომ
რო არ დადგეს ამისი აუცილებლობა, რომ ამ ადამიანებს მოეს სამხედრო ედა. ალექსანდრა მალხაზ ასე მინდა შეგახსნათ ისიც, რომ არაერთხელ ვრცელდებოდა ესეთ შეხედულება, რომელსაც ესეთი ტიპის ნაკვეთები იყიდებოდა, ხოლმე იქ ცენტრალური მისასვლელი გზა უკვე მოსახლეობისთვის აღარ იყო ხმისაწვდომი და საჭირო იყო თქვა და შემოგებლო ამითაც ხარჯიც უძვირდებოდა მოსახლეობას და ბევრი ესეთი ვითარება მივიღეთ არაერთ მიწასთან. მაგრამ რა არის გამოსასწორებელი იმისთვის, რომ მსგავსი ფაქტების წინაშე აღარ დავდგეთ? კი ბატონო, იცით, ზოგადად ეს წყალტუბოც არის, ეხა კი არსებობს რაღაცა ტიპის, ასე ვთქვათ, ლეგალური გაწერილი, ასე ვთქვათ, ნუსხა თუ რა შეიძლება იყოს სტრატეგიული ობიექტი, ხო? მაგრამ წყალტუბოც ჩემი აზრით არის სტრატეგიული ობიექტი, იმიტომ რომ ეს არის უნიკალური კურორტი ბალნეოლოგიური, რომლის ანალოგიც შეიძლება, ну, არ ვიცი, რეგიონში თუ არა, უფრო დიდი მასშტაბებითაც არ გქონდეს, ხო? და ამ შემთხვევაში წყალტუბო უნდა იყოს საოცრად საერთო სარგებლობის ობიექტი, ანუ ის არის, ასე ვთქვათ, ყოველას ეს სიკეთე, საზოგადოებრივი სიკეთე არ უნდა იყოს თავშოთ ისეთი, არ უნდა განვითარდეს ისე, რომ იქ შესვლა არ შეეძლოს ჩვეულებრივ მოქალაქეებს და მხოლოდ ტურისტული პოტენციალით მოხდეს მისი ათვისება და რაღაცა ესეთი ძალიან ძვირადღირებული სასტუმროების მხრივ, ხო? და ამ მე როგორც მაქვს ინფორმაცია, ესე იგი წყალტუბოში დღეს 22 არსებული 22 ორი სასტუმროდან 15 არის ჯერ კიდევ სახელმწიფოს ბალანსზე. ჩვენ რომ აი ამ პროცესს დავაკვირდეთ, ხო, ის რამდენიმე სასტუმრო, რომელიც დღეს უკვე გასფრისებულია, იქ ნამდვილად არ შეუძლიათ ადამიანებს შესვლა და დაუშვათ აი ამ რაღაცა სიკეთით სარგებლობა, ხო? აი ეს პროცესი რო ასე გაგრძელდეს, ნელ-ნელა მოხდეს ეს პრივატიზაციის პროცესი, ჩვენ მივიღებთ აი ამ და ასე ვთქვათ, აი ძალიან ისეთი ძვირადღირებული და მოსახლეობისთვის შეუღწევად ცეს. მაგრამ აქ საინტერესოა ის, რომ ბიძინა ივანიშვილი აქ ჩვენ გვერდით რო წავიკითხეს განცხადება ნიუსი, ასე ვთქვათ, აი ყურადღება მიაქცია წინადადებას, რომ აქ გვევლინება არა როგორც ბიზნესმენი, არამედ ის ამბობს ესეც წინადადებას, რომ სახელმწიფოს დღეს არ გააჩნია რესურსები, რომ მოახდინოს წყალტუბოს რეაბილიტაცია და ის თამაშობს აქ სახელმწიფოს როლს. ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენ სინამდვილეში ჩვენ დავსვათ კითხვას იმის შესახებ, თუ რატომ არ გააჩნია სახელმწიფოს დღეს იმის რესურსები, რომ თავად განახორციელოს აი ასეთი ტიპის ობიექტების რეაბილიტაცია და მისი რაღაცა საერთო სარგებლობის დაბრუნება, ხო, აი ამისთვის. არ ვიცი, ის გაასხვისებს, არ გაასხვის. აი ერთი როგორ განხორციელდება ეს რეაბილიტაციის პროცესები, ესეც საინტერესოა, მაგრამ მე რა შემიძლია ახლა გითხრათ, არის ის, რომ არსებობს ისეთი ტიპის მართველობის ფორმები, ხო? აი რაღაცა ტიპის ბალანსის პოვნა, რომ შესაძლებელი იყოს როგორც რაციონალური გამოსავალი. არსებობს ისეთი ტიპის მართველობის ფორმები, სადაც თუ დავშვათ, იქნება რაღაცა ტიპის ინტერესი საზოგადოების გარო, წყალტუბო არ გადაიქცეს ეს ჩაკეტილ რაღაცა კერძო პრივატულ სივრცედ, შესაძლებელია დადება, არ ვიცი ზუსტად ეს პრინციპი, ეს უნდა დაჯდეს ვიღაცა და აი ეს კარგად შეისწავლოს რა. სხვა შეშ პრივატიზაციაზეც არ გვაქვს ჩვენ საერთოდ კვლევები და ეხლა მეც რო საუბრობ ამ თემაზე, ცოტა უხერხულია ჩვენ. როგორც ბევრ სხვა თემაზე, რომელიც მხოლოდ წინასაარჩევნოდ ხდება მართველი ელიტის ინტერესის სფერო. მადლობა ალექსანდრა იმის, რომ იყავით ჩვენთან ერთად, ჩვენი დღევანდელი საეთერო დრო დასრულდა, თუმცა რა თქმა უნდა სხვა თემებით დაგიბრუნდებით ხოლმე. ალექსანდრა აროშვილი სოციალური პოლიტიკის მკვლევარი იყო ჩვენი Skype სტუმარი და ვსაუბრობდით პრივატიზებაზე და იმაზე, თუ რა ფორმებით ხდებოდა, ხდება და იქნებოდა სასურველი, რომ ხდებოდეს ჩვენს ქვეყანაში. თუმცა არის მეთოდები, რომელიც არსებობს მიდგომები პრივატიზებასთან დაკავშირებით, თუმცა ამ მეთოდებზე შრომა საჭირო და რაღაც საქართველოსთვის საუკეთესო მაგალითის და ეს ცოტა სიტუაციის მოძებნა.